ბატონო, ახლა ეს თემა მართლა გახლავთ, ისეთი თემა, რომელიც მუდმივად და არა მხოლოდ ახლა ამარჩევნების წინ, საერთოდ ყოველთვის არის ხოლმე ათთა სხვადასხვაობის საფუძველი, ზოგჯერ და ხშირ შემთხვევაში პოლიტიკური სპეკულაციის საგანიც და ეს სამწუხაროდ ასე დღემდე გრძელდება. რა თქმა უნდა, არც ერთი ხელისუფლება, ვფიქრობ, ნორმალური ხელისუფლებას ასეთი რაღაცა, ისეთი ავანტყოფობა არ უნდა ჭირდეს, გინდა თუ არა ახლა მე გიგანტური ხეს უნდა გავაკეთო. რა საკვირველია, ყველა ცდილობს, რომ ეს ჩაჯდეს იმ ნორმაში და ეკოლოგიურად ეს ყველაფერი იყოს გარანტირებული, რომ ზიანი არ მივაყენოთ. ეს ერთი მხრივ. მეორე მხრივ, ბუნებრივია, რომ ვეძებთ ალტერნატიულ წყაროებსაც, ეს არის მზის, ქარის თუ ხახუნის შედეგად და იცით, რომ არის გზები, სადაც ტრასა მანქანა მოძრაობს და ახლო მდებარე სოფლებს დაუშვათ ენერგიით კვებავს. ასეც და უამრავი სხვადასხვა ალტერნატიული გზებია, მაგრამ აი ესეთი მსხვილი პროექტები, რომელიც ჩვენ აუცილებლად ვფიქრობ, რომ გჭირდება იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს ენერგო დამოუკიდებელი, ეს მინდა ყოველმა ჩვენმა მოქალაქემ გაიგოს. ბუნებრივია, ეს უნდა მოხდეს შეთანხმებით, აუცილებლად მოსახლეობასთან, ხანგრძლივი დარწმუნებით, რომ მათ არ მიადგეთ ხიფათი, მათ ხსოვნას, მათ წარსულს, მათ ტრადიციებს, ეს ყველაფერი მაქსიმალურად უნდა მოხდეს გათვალისწინებული და იმიტომ ასე ნელი ტემპით მიდის ეს საქმე. Идея за его арест к ма.